შემოგვერთდა სამხედრო მოძღვარი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი მღვდელი გიორგი ბერაძე. მოგწადით, მამა გიორგი. დაგოცეთ. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში, დაბრძანდით. ტკივნეულ საკითხზე საუბრობთ დღეს ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის აზარტული თამაშების პრობლემა და ასევე ლუდომანიისგან თავის დაღწევის პროცესში სულიერი თანადგომის მნიშვნელობა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, გამოეხმაუროთ უფრო სწორად პრემიერის ინიციატივას, რომელიც გულისხმობს ონლაინ კაზინოების მიმართ რეგულაციების გამკაცრებას და კერძოდ პრემიერმა აღნიშნა, რომ პირველ ეტაპზე აიკრძალება რეკლამა ონლაინ თამაშების, აზარტული თამაშების, ასევე გაიზრდებათ გადასახადები ასეთი დაწესებულებების მფლობელებს და ბარიერი მოთამაშისა გაიზრდება, ანუ ასაკობრივ ბარიერს გულისხმობ 25 წლამდე. ხოლო მეორე ეტაპზე პრემიერმა განაცხადა, რომ სრულად აიკრძალება ონლაინ თამაშები. მე ვფიქრობ, რომ მთელი ერისთვის ეს ძალიან მტკივნეული პრობლემა არის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ინიციატივის გაჟღერება. თქვენი აზრი როგორია, საინტერესოა? Я хай პირველში მიხარი ესეო და ესეო თქვენთან ერთად რო არ ამახალ სტუდიაში უკვე მეორედ და ჩვენს გვიხარია. გაიხარით და რაც შეეხება აღნიშნულ საკითხს, ბუნებრივია რომ როგორ შეიძლება ჩვენ არ გაგვიხარდეს ეს ყოველივე, რაც ეს ინიციატივა გაჟღერდა საზოგადოებაში და ასე ვთქვათ წამყვანი ფიგურების მიერ პოლიტიკურ სივრცეში, რადგანაც ფაქტიურად ეს არის ისეთი პრობლემა, რომელიც მუდმივად მუსირებს საზოგადოებაში, აგერ უკვე რა ვიცი, ალბათ 20 წელია, შეიძლება მეტიც, რომელიც მწვავედ დგას რეალობაში და ამის რეგულირება აქამდე არ არსებობდა. და ეს არის ძალიან კარგი მეთოდი და ეს არ არის ახალი მეთოდი, რაღაც მეც ჩემი რაღაც მწირი გამოცდილებითაც ვცოდნით, იმიტომ რომ მე ამ სფეროს სპეციალისტი არ გახლავართ. მოვიძიე გარკვეული ინფორმაციები და სხვადასხვა ქვეყანას აქვს მსგავსი რეგულაციები, ну ზოგან უფრო ცოტა შეიძლება სხვა მიდგომით, მაგრამ ყველგან რეგულირდება სათამაშო ბიზნესი და ყველას უკვირდა ყოველთვის, რომ საქართველო იყო ერთადერთი ქვეყანა, სადაც აბსოლუტური განუკითხაობა იყო ამ კუთხით და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი ინიციატივა შედგა და ამასთანავე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა, რომ ამაში წვლილი ეკლესიასაც მიუძღვის და ეს იყო ერთობლივი მოლაპარაკებების შედეგი, ეს იყო ძალიან დიდი ერთობლივი მუშაობა, რომელსაც ჰქონდა ადგილი და ფაქტიურად აი წლების განმავლობაში ჩვენ სოციალურ მრევლის მოგმართავდა, რომ აი ეს თი რამე ხდება, ესე თითქოს სათამაშო აი ბიზნესი, რატომ არაფერს არ ამბობთ, მაგრამ არის სფეროები, სადაც უბრალოდ საუბარი საკმარისი არ არის, სადაც კმედითი ნაბიჯებია საჭირო. როდესაც რაღაც პრობლემა არსებობს, შენ უბრალოდ ამის დასახელებით პრობლემას ვერ გადაჭრი. საჭიროა რომ შენ შესთავაზო გეგმა. და რა თქმა უნდა, მსურველი ყოველთვის ბევრი იყო, მაგრამ გეგმა არავის არ ქონდა და აი მადლობა ღმერთს ამ ერთობლივი წვალების, ამ რთული გზის, ასე ვთქვათ, შემდეგ, რომელიც ერთობლივი იყო და არ სხვადასხვის გულისხმობდა მაინც და მაინც მარტო საგანძებოზე და ეკლესიას, არამედ საზოგადოების ბევრი ფენა იყო ამას ჩართული, სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა ასეთი სექტორი, სამოქალაქო. მადლობა ღმერთს, რომ ამ შედეგამდე მივედით და კიდევ ასეთი ბევრი საინტერესო რამე გაკეთება ალბათ ამ მიმართულებით. დიახ, კონკრეტულად თქვენმა სამსახურმა, იმ სამსახურმა, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს გულისხმობ, არაერთი ნაბიჯი გადადგა ამ მიმართულებით, რაც რასაც თქვი აზარტული თამაშები, მასე დამოკიდებულება და სულიერი თანადგომა პირველ რიგში იმ ადამიანებისა, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ თავი დაანებონ აი ამ მავნე სენს, რაც ასეთი ხშირი გახდა ჩვენი ქვეყნისთვის. ასე შორის გუშინ კითხულობდი, ვეცნობდი ინფორმაციას აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით და ასეთი კვლევა ჩატარდა, ვთქვათ, ასაკობრივ ზღვარს გულისხმობს ეს კვლევა, თუ რა ასაკის ადამიანის რამდენი პროცენტი არის დამოკიდებული აი ამ თამაშებზე და აღმოჩნდა, რომ მოზარდობის ასაკში 58%, ანუ საუბარი არის 14-დან 18 წლამდე ასაკის მოზარდებში 58% ქონია შეხება აზარტულ თამაშებთან. ეს მართლა საგანგაშო ციფრი არის და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, თქვათ, აი მოზარდებთან დაკავშირებით და თუ მოდიან მათი მშობლები თქვენთან, თუ გთხოვენ დახმარებას? დიახ, ეს ძალიან დიდი პრობლემაა ზოგადად. მოდიან, ну ზოგადად ახლა ჩემი ასე თქვათ სპეციფიკიდანაც გამომდინარე, სამხედრო მოძღვარი ვარ. ყველა სფეროში არის ეს პრობლემა. არ არსებობს საქართველოში სფერო და სპექტრი, სადაც ეს პრობლემა არ არის. მათ შორის მოზარდები, მათ შორის საჯარო მოხელეები, მათ შორის ჯარისკაცები, ყველგან არის მოდებული. ეს არ არის რაღაცა კონკრეტული ჯგუფის, როგორც ამას წარმოაჩენენ ხოლმე ჩვენ ხშირად გვიყვარს. აი, საკუთართაც ვატყუებთ ხოლმე ჩვენ ხშირად, იცით, რომ ჩვენ კი არა, ну ვინც ამ თქვა ბიზნესში ალბათ ჩართულია და ამას მუსირებს, აი ვისაც უნდა თამაშობს, აი ვისაც საშუალება გერთობა, ჩვენ პოლიტიკოსებისგანაც მოვისმინეთ ეს ძალიან არასწორი განცხადება, რომ მე ფული მაგდავ თამამი, მიხარია. უკაცრავად, აი იმას რა უხარია, 300 ლარი როა თვეში, 20 წლის როა სტუდენტი როა და 300 ლარს როა, აი იმას რა უხარია? არაფერიც არ უხარ, ის დამოკიდებულია და იმას უნდა უშველო ჩვენ. და აი სხვადასხვა ძალიან სწორი თქვი თქვენ, რომ ეს
სხვადასხვა ჩართულობამ ჩვენ დაგვანახა ისიც რა მარტო ის პროცესი კი არ იყო რა აი რაღაცა ჩვენ ერთობლივად თქვენთან ერთად თქვენმა ტელევიზიამ ძალიან ბევრი გააკეთა ეს ერთობლივი იყო ეს ყველაფერი და აი ჩვენ უფრო მეტი ვისწავლეთ ამ ხალხისგან აი მეც ცალკე ასე საზოგადოებრივი ურთიერთობის სამსხურის იქითაც მოლაპარაკებას ვაწარმოებდი და ქონდა თანამშრომლობა არ ითამაშო ესეთი ორგანიზაცია შეიქმნა ესეთი არაფორმალური რომელსაც ზურა ედგა სათავეში რომელთანაც დღემდე გვაქვს ვაკავშირებს ურთიერთობა და ესე იგი მათ პროექტშიც ქონდა მე ვიდეო ჩაწერილი მიმართვა ანუ იქ იყვნენ გაერთიანებულები მხოლოდ მოთამაშეები აი მხოლოდ ვინცაც ეს წარსული ქონდა ან ახლა ეს პრობლემა თქვა ტანჯედოდა მე უშუალოდ მათგან ძალიან ბევრი რამე ვისწავლე აი მათი პრობლემები ახლა ერთია რომ ჩვენ ზოგადად გავაჟღეროთ რომ ეს პრობლემაა მაგრამ მათი თვალი დანახული ეს ტკივილი აი რას გძნობენ ისინი ახლა რას გძნობდნენ როდესაც თქვა სახლი დაკარგეს აი ესე წარმოუდგენელი ტკივილია და ამან მაშინ გამიათკეცა ეს გძნობა რომ მათ შველა ჭირდებოდათ და რა თქმა უნდა აი წმინდა ჩვენმა მამებმა, ჩვენმა სინოდის წევრებმა, ეკლესიამ, სახელმწიფო სტრუქტურებმა, ასევე არასამთავრობოებმა, სხვა შორის ძალიან დიდი როლი შეიტანეს ამ პრობლემის წამოჭრაში პირველ რიგში და ახლა უკვე მადლობა გვაქვს გადაჭრაშიც იღებენ მონაწილეობას. მამაგიო, რამდენად არის რა დაჭრილი სულდომანის პრობლემა ახალგაზრდებში, რომლებიც ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობენ? არის თუ არა დამხმარე ამ შემთხვევაში ეკლესიური ცხოვრება და ის განათლება, ეკლესი რელიგიური განათლების კუთხით მიღებული განათლება? რომ ეს ლუდომანია დავამარცხოთ ასე რომ ვთქვი. მიცით როგორ არის, აი რეალურად პრობლემას ჩვენ ვხედავთ იქ, რომ იმის და მიუხედავად შეიძლება ახალგაზრდა რაღაცა ნაკითხი იყოს, შეიძლება ეკლესიაში დადიოდეს, რა თქმა უნდა ამას დიდი როლი აქვს და როცა ადამიანი ეკლესიის ცოცხალი წევრია, მაზიალებელია, რაღაც სახარებას კითხულობს, ელემენტარული იცის ხო ცხოვრებისეული ღირებულებებთან რა აქვს რაღაც შეხება, მას ნაკლებად იზიდავს ეს ყოველივე, მაგრამ როცა ადამიანი მოდის ეკლესიაში, ყოველთვის ამ ღირებულებებით სავსე არ არის. ხა ზოგს ოჯახისგან არ აქვს ეს ღირებულება, ზოგს ოჯახისგან აქვს, მაგრამ თვითონ არის რაღაც ერთ ასაკშიო პროტესტის პერიოდი აქ. ანუ საერთო ჯამში ისე ხდება ხოლმე, რომ ამაზე დამოკიდებული მაინც ხდება. მაგრამ აი როგორც ასე ვთქვათ, ნარკო დამოკიდებულები არიან, ხო? აი ამბობენ ესეთ მოდი აი ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩემთვის ეს არის აბსოლუტური ტკივილი, აი რო ეძახიან, რომ ვთქვათ, მარიხუანას საკითხი რა, რომ ეს არ არის არაფერი პრობლემა, აი 20-მდე ახალგაზრდა მყავს მრევლში, 20-მდე, რომლებიც იტანჯებოდნენ ან იტანჯებიან ამის შედეგებით. აი არავინ არ თქოს, რომ გავლენა არ არის. თქოს, რომ სუბუკ ნარკოტიკად ხატავენ და ამბობენ, რომ ამას დეპრესია, თვითმკვლელობის ცვლილებები ქონდა რამოდენიმეს, აი რამოდენიმე მათგანთან აი ხვეწნა მაქვს ყოველდღიურად თავს არაფერი დაუშავო. აი როგორ ეს არის, აი ანტი პროპაგანდა ადამიანური სიცოცხლის ხელყოფაა პირდაპირ, აი ამის ასე ვთქვათ, პროპაგანდა, რომ ეს არაფერი არ არის. ხა აქ ლეგალიზებას და იმას მე არ ვეხები და ამაში არ ვირევი, ეს გადაწყვეტონ ექსპერტებმა, მაგრამ მე ვიძახი ამის მავნე გავლენას და ეხლა ლუდომანიასთან რატო დავაკავშირე? აქაც არსებობს ეგრეთ წოდებული კარიბჭე თამაშები. ეს არის რაღაცა ტოტალიზატორი, ეს არის რაღაც ის, ანუ რომელსაც შეყავხარ შენ ამ აზარტულ განწყობაში. აქ რო შედიხარ უკვე, იქ უკვე ჩდება სხვა ეგრეთ წოდებული სლოტები, ეგრეთ წოდებული უკვე სამორინეს პრინციპი, რულეტკა და ასე შემდეგ, ანუ ეს არ არის ისე რომ შენ ეგრეთ შეხვედი და 1000 დოლარი წააგე. ესე არ არის. იწყებენ რაღაცა 5 ლარი და 10 ლარი და ეს ინიციატივა ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება, რომ აი ამ კუთხითაც მოზღუდავს და იმ ახალგაზრდებს ვინც თქვენ ბრძანეთ. აი 5 ლარის დადების საცდურიც აღარ ექნებათ, იმიტომ რომ ვეღარ შეძლებენ ფიზიკურად. ტოტალიზატორი შეიძლება ჩაითვალოს კარიბჭედ, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ბევრი აი ცოტა ისიც არის ხოლმე, რომ რატო ახლა მე ხო აი თქვა ჩემ საყვარელ გუნდზედებ, მაგრამ დღეს შენ საყვარელ გუნდზედებ. ხვალ იმაზე დადებ, რომელიც უფრო ის არის. ზეგ უკვე ამასთან ერთად სხვა რამაში ჩარიცხავთ. ახლა ანუ ეს ძალიან მარტივად არის. ნარკომანია ძალიან გავს. ძალიან გავს. კი, კი, ძალიან. ჯარში როგორ არის სიტუაცია? ამ გიორგი, თქვენ იმიტომ გეკითხებით, რომ სამხედრო მოსვლა. კი, აი წეგა რომ ვახსენეთ იმათ და რაღაცნაირად არ მინდა რომ ჯარის დისკრედიტაცია გამომივიდეს. აი ისევე არის, აი როგორც სხვა ასე ვთქვათ. კი, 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 რეალურად მაგიტო ახსენეთ. ეგან ჯარი რომ არის ეს პრობლემა და ეს რა თქმა უნდა რაც ქვეყანას ტკივა, იგივე ტკივა ჯარსაც, იგივე ტკივა თქვათ პოლიციას და სხვადასხვა სამსახურებს სამწუხაროდ რა. ეს არის ტკივილი, ერთობლივი და ერთობლივი მკურნალობა ჭირდება ამას სამწუხაროდ. ეს სოციალურ ქსელებში ხშირად ხვდებით რეკლამებს ამა თუ იმ ტოტალიზატორის შესახებ. ეს რამდენად ავლენს გახდენა, უბრალოდ ახდენს გავლენას იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ადამიანი დამოკიდებული გახდეს ტოტალიზატორის მიმართ. აი, სხვადასხვა ძალიან საინტერესო მაგალითს მოგიყვანთ მაგაზე. ხო, ეხლა ესეთი აი თეორიულად ხო შეიძლება მე მოგიყვეთ, მაგრამ აი პრაქტიკულად მომიყვა ერთ-ერთმა ყოფილმა მოთამაშემ ესეთი რამე.
რომ აი წარმოვიდგინეო, როდესაც მეო, ეხა ყოფილ მოთამაშეზეც გეტყვით და ჩემ აზრს და ასევე იმაზე, ვისაც შეხება არ ქონია. აი ყოფილმა მოთამაშემ ეს ტირამე მითხრა. როდესაც მეო მივდივარ ქუჩაშიო და ვხედავ ბანერსო, სადაც აი ან კაზინოს რეკლამა, რაღაცა რულეტკა, ფსონები ხატია. აი როგორცო გემ რეალ საჭმოზეო, აი ნერწყვი რომ მოგდის და რო გინდება და აი ესეო რო წარმოვიდგინე. ანუ ეს არა თუ უბრალოდ საცტურია, ეს არის აი პირდაპირ მითითება რო წადით. ეს არის აი სიგნალი ორგანიზმისთვის, ტვინისთვის. ეს რაც შეეხება მოთამაშს, ანუ ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვანია რომ აკრძალვაზე გაკეთდეს გაკეთება. აუცილებლად ინტერნეტშიც ბანერებზეც ყველგან უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც თავის დანებება უნდა გაუჭირდება, იმიტომ რომ აი ყველგან ეს რეკლამა თუ თავად მითხრა წარმოიქხა საჭმელი რომ მოგინდება ისეთნაირად სურვილი რო გაქვს თამაშს. და მეორე ვისაც არ აქვს ასე ვთქვათ ჯერ დამოკიდებულება ფსიქოლოგების სტატია მაქვს წაკითხული შარშან წინდელი ეს თირამე ეწერა რომ ესე იგი არის კატეგორია ადამიანების ვინც აი რაღაცა ეს ხანძლივი თამაში შედეგად ეჩვევა ამას და ნუ აქ გასაგებია ყველაფერი თვითონვე ესე ვთქვათ შეიქმნა ეს თავიდანვე პრობლემა არიან ადამიანები რომლებსაც არ ქონიათ შეხება ამასთან მაგრამ ტვინი ისე აქვთ მოწყობილი რომ აი თქვა რაღაც ჰიპოტალამუსის რაღაც გავლენები ისეთნაირად აქვს ჩამოყალიბებული ნეირონები რომ აი იმ ნეირონულ კავშირებს აი როგორც კი ესეთი სახის რეკლამა გამოჩდება აქტივირებს უკვე ამ აზარტულ მოთხოვნილებას და დამოკიდებული ხდება ნარკოტიკში წესი არის აი ხო გაგიგიათ კიდევაც რომ აი თქვა ათმა კაცმა გასინჯა და აი მე-11-მდე გახდა დამოკიდებული აი რატომ არის ეს იგივე არის ახაც აი გარკვეული რაცმე წაკითხული მაგ და რაშიც თქვა ხა ვერ ვიტყვი ისე დასკვნებს რაშიც მე არავარ კომპეტენტური მაგრამ ეს ცნობილი ფაქტია რომ არის მიდრეკილი ადამიანების რიცხვი ვინც აი ასეთი რეკლამის ნახვის შემდეგ უკვე სამწუხაროდ ხდება დამოკიდებული და ეს ამ რისკებსაც ზრდის ამასთანავე ბავშვები უყურებენ ბავშვებისთვისაც მოწყალდები არიან ბავშვები ხო ჩვენ ვიცით რომ ბავშვს არა აქვს ჯერჯერობით აი გარკვეულ ასაკამდე ობიექტური განჯის უნარი შეიძლება ბავშვს ეგონოს რომ აი მოკლედ რო ვთქვა კარგისა და ცუდის გარჩევა ჯერ ბავშვს არ შეუულია გარკვეულ ასაკამდე თუ მას ვიღაცა მარ უთხრად ახლა როდესაც დღევანდელი ჩვენი თაობა ამ პლანშეტებში და ტელეფონებში არის რომ ან ამ დისტანციური სწავლების დროს ესე იგი მე 6 წლიდან ბავშვები მიჯაჭული არიან კომპიუტერთან და ისე დროს ამოხტება ხოლმე ეს რეკლამა სხვადასხვა აზარტული თამაშების რომ მართლა ძალიან საშიშია აბსოლუტურად იმიტომ რომ ეს ქვეცნობიერში ილექება ხო ყველა შემთხვევაში და შეიძლება თუ მართლა ადამიანი მიდრეკილია პრობლემაზე შეიძლება ისე დროს იჩინოს თავი რომ უკონტროლო გახდეს სიტუაცია და ჩვენ მივიღებთ ისე აი დეგრადირებულ მდგომარეობას საზოგადოებაში. სხვათაშორის ჩვენ გვყავდა ერთხელ სტუმრად აზარტული თამაშების კვლევისა და ლუდომანიის პრევენციის ცენტრის ხელმძღვანელი, რომელმაც ესეთი მაგალითი მოყვა, რომ ერთ-ერთ სკოლაში ახალ მოზარდმა გარკვეული თანხა მოიგო და შემდეგ იქ მასწავლებლებმაც კი დაიწყეს თამაში, ანუ აი ესეთი საოცარი პარადოქსი ამბავი მოგვიყვა. რა ვიცი, აი მართლა ძალიან საშიში პრობლემაა და სხვათაშორის ქალბატონები არიან ძალიან ჩართული, არც თუ ცოტა რაოდენობის გოგონები ასევე მოზარდი ასაკის და აი ამასთან დაკავშირებით ზოგს გონია რომ შეიძლება მხოლოდ ბიჭები თამაშობენ, სულაც არ არის ასე. არ არჩევს სქეს ნამდვილად ეს პრობლემა ისე როგორც ნარკოტიკის შემთხვევაში, ეს რაღაც სტერიოტიპებია ჩამოყალიბებული, რომ აი რაღაც ალბათ კინოებიდანაც რა უნდა შევიდეს ვიღაცა ეს მამაკაცი ეს თამამი იმითი და ით არ არის ესე რა რეალურად შეიძლება ისეთი ადამიანი იყოს დამოკიდებული რომ აი ვერც წარმოვიდგინო აი შეხედავ და აი აბსოლუტურად ეს და სამორინე ან ეს და ტოტალიზმი ვერ წარმოვიდგენ მაგრამ რეალურად ესე არის იმიტომ რომ ჩვენ ახლა ჩვენ გარეგნულად ვაფასებთ ადამიანს მისი ხასიათის თვისებებით მაგრამ შინაგან სამყაროს ჩვენ ვერ ხედავთ და ეს შინაგანი სამყაროს როჟ აღსარებაზე ჩანს და აი ახსარებაშიც აი თქვენ სწორად მიყვებით ახლა ამ იმას რომ ვერ გავიგებთ ჩვენ მამაკაცი თუ ქალი არის ამაზე და მოგიმთ რომ აი ისეთი მოსულა ამ პრობლემით რომ აი მართლა გამკვირვებია ასაკოვანი ქალების კი მოდიან წარმოიდგინეთ აი დიასახლისები აი 50-ს გადაცილებულებიც აი ძალიან პარადოქსია იმიტომ რომ ნახეთ აი დღეს როგორ არის ქალბატონები მამაკაცები უკვე ასაკში ასე ვთქვათ ერთვებიან უკვე სოციალურ ქსელებში ერთვებიან YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე. იქ ხო ეს ყველაფერი ხდება და მათთვის ეს არის რაღაც ერთგვარი სიხალისე რა ასაკში და შეიძლება ახაც გაჩნდეს საცტური და აი წარმოიდგინეთ ახლა როგორი ეს არის შინაგანი და ანგრევს ადამიანს რომ აი ყავს შვილები, შვილიშვილები და არის მოთამაშე ქალბატონი და უშვით ხო აი
წარმოუდგენელია თავისივე თავისთვის თორე ახლა რა თქმა უნდა ეს პრობლემა. და ეს გართობის მიზნით შეიძლება გადადგმული პირველი ნაბიჯი შეიძლება დამთავრდეს უდიდესი ტრაგედიით. თვით მკვლელობები მოყვება ხოლმე ამ საშინელსენს და ნუ ქონების განიავება და ოჯახების დანგრევა და რა ვიცი ათასი უბედურება. აი სულიერ თანადგომაზე ვისაუბროთ მამა გიორგი, არამხოლოდ თქვა სასულიერო პირების მხრიდან, ეკლესიის მხრიდან, არამედ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია გარემოს მხრიდან, მეგობრების მხრიდან, ოჯახის მხრიდან. ხშირად სხვათა შორის ეს ადამიანები მალავენ, რომ ამსენით არიან შეპყრობილი. აი რამდენად მნიშვნელოვანია, ალბათ მაინც ამჩნევს ხო ოჯახის წევრი, ხარ არსებობს, არ შეამჩნიოს და რამდენად მნიშვნელოვანია სახლში ხარდაჭერა ოჯახისგან, მეუღლისგან, შვილებისგან თუ მშობლებისგან. კი, აი აქ სხვადასხვაშორის ძალიან კარგი საკითხი არის. პარალელის გავლება შეიძლება ისევ და ისევ ნარკომანიასთან და ალკოჰოლიზმთან. და ეს რაღაც ტრიადა რო შევკრათ, ასე ვთქვათ, აი ცოდვის მიერი და აი პრობლემის მიერი ტრიადა, აი ეს სამი ფაქტორი, აი ერთიანდება ერთი რამით, რომ როგორც კი იწებ ამ ადამიანთან ჩხუბს, ამ ადამიანთან რაღაცის მტკიცებას, უკვე შედეგი დგება. ანუ პირიქით უნდა ეცადო, რომ ეს ყველაფერი რაღაცა ისეთ გარემოში გააკეთო, აი კომფორტულად აგრძნობინო ოჯახის წევრს თავი, არ უნდა ეჩხუბო, არ უნდა ის ამას არ აკეთებს თავისი გაცნობიერებით, ანუ მას არ უნდა, მაგრამ გარკვეული იმპულსი მას აიძულებს ეს რო გააკეთოს და აი ხშირად არის ხოლმე პირიქით, რომ აი ეჩხუბებიან რაღაცა ის და რეაბილიტაციო კურსები არსებობს, არსებობს ანონიმური პროგრამები და ესეთში უნდა ჩაერთოს და ესეთის ცხვენიათ ხოლმე, რადგანაც ნახეთ ფსიქოლოგიურად, აი ოჯახის წევრი გეჩხუბება, ცოლი გეჩხუბება, დედა გეჩხუბება, შვილები გეჩხუბებიან, მეგობრები გეჩხუბებიან და ამ ჩხუბის პარალელოდ გეუბნებიან, რომ წადი და იმასკენ, იმკურნალი. აი რა ფსიქოლოგიური განწყობა გექნება, უკვე ფიქრობ, რომ ისინიც გეჩხუბებიან რომ იყო. და ამიტომ აღარ მიდის, უკვე იკეტება თავის თავში და პირიქით ადამიანს რა თქმა უნდა ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ საერთოდ აი გონოს პრობლემა არ არის, მაგრამ ვაგზნობინო თუ შენ გჭირდება დახმარება, ოღონდ არ ვეჩხუბოთ. აი ალბათ ეს იქნება ყველაზე. ძალიან ძნელი არის ემოციური წონასწორობის შენარჩუნება ამ დროს ოჯახის წევრისთვის და აქაც ალბათ ამ ოჯახის წევრსაც სჭირდება გარკვეული თანადგომა და ეკლესიის გარეშე ეს თანადგომა. მასაც ალბათ დახმარება ჭირდება უკვე გარკვეული, იმიტომ რომ არსებობს ეს ფსიქოლოგიაშიც როგორც მახსოვს ესეთი ცნება, აი დამოკიდებული და დამოკიდებულის ახლობელი. და ორივე ერთ კატეგორიაში გადის უკვე, იმიტომ რომ ისიც დამოკიდებული ხდება უკვე აი ამ სიტუაციაზე. აი ესეთი პარადოქსიც კი არსებობს. მამა გიორგი, თქვენ წარმოადგენთ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. ხშირად მართავთ შეხვედრებს ახალგაზრდებთან. თუ განიხილება ეს საკითხი, როდესაც ახალგაზრდებს ხვდებით? დიახ, ახალგაზრდებთან რა თქმა უნდა, აი ფრთხილად, მაგრამ ვცდილობთ რომ ამ საკითხებზე ვისაუბროთ და ეცით რა, ახალგაზრდებისთვის არ არის საკმარისი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, შვილები ყავს და მათთვის უბრალოდ აკრძალვა არ არის გამოსავალი. აი ეს ხიხია, ეს აღარ მოქმედებს უკვე დღევანდელ ახალგაზრდობაზე. დღეს უკვე მოქმედებს ახსნა იმისა, თუ რატომ არის ცუდი და ასევე სახარებისეული მოიქეც ბოროტისაგან და მეორე ნაწილი უმთავრესი ქმენკეთილი. ანუ ჩვენ თუ ადამიანს არ ვანახებთ ახალგაზრდას მით უმეტეს, რომელიც აი მოზღვეული ენერგია აქვს და ჩვენ ვხედავთ, რომ ყველა ახალგაზრდაში არის რისკი, რომ ეს ამისკენ წავიდეს. ჩვენ პირველ რიგში რა თქმა უნდა აუხსნათ ეს, რომ ცუდია, რატომ არის ცუდი უნდა აუხსნათ და დავანახოთ საშუალება, რა შეიძლება ამის ნაცვლად გააკეთოს. დაკავდეს ალტერნატივა, დიახ, დაკავდეს სპორტით, დაკავდეს რაღაცა წრით, თუნდაც იმოგზაუროს, თუნდაც გაერთოს რაღაც ზომიერების ფარგლებში მეგობრებთან ერთად, მაგრამ აი უნდა დაინახოს, რომ ამის ალტერნატივა რო უკეთესია. მაგრამ ჩვენ თუ უბრალოდ ახლა რაღაცა კუთხით გვექნება, რომ აი ას არ გააკეთო და მორჩე და ჩვენც აი მიდგომით ბანაკებშიც გაკვრით იყო ამაზე რაღაც რამოდენიმეჯერ ნათქვამი, არის რაღაც პატარ-პატარა მეთოდები ახალგაზრდებთან ამის მიწოდების, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ისეთი არ არის, როგორც ხარო დაცხდე და აი თავიდან ბოლომდე ის ამ პრობლემაზე აი ახალგაზრდა უნდა დავამძიმოთ. თუმცა ამაზე მუშაობა იყო და იქნება აუცილებლად და ამის მავლე გავლენებზე და აი როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს უნდა იყოს სხვადასხვა სტრუქტურების ხრიდანაც, მარტო ეკლესია ვერც ვერ გახდება, რადგანაც ვიცით თუ დღეს საწუხარო რეალობა ეკლესია ვერ შედის სკოლებში. ვერ შედის სკოლებში და ჩვენ გთხოვენ, რომ იმუშავეთ საზოგადოებაზე, იმუშავეთ ახალგაზრდებზე და არ გვიშვებენ და ეს არის, ნუ ესეც რა თქმა უნდა მოგვალებადი საკითხია, მაგრამ პრობლემაა რეალურად. ეს ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს იმისა, რომ მოზარდები აი ესე არიან ჩართულები. არც თუ ცოტა რაოდენობით აზარტულ თამაშებში. ბუნებრივია და აი ამ საკითხსაც რომ შევეხოთ, აი მე მგონი წინ გადაცემაშიც იყო საუბარი ამაზე. ესეც რა არის, აი ეკლესია სკოლაში მოძღვრის შესვლა არნიშნავს იქ ქადაგებას და რაღაც ქრისტიანულ იმას მონათლას პირდაპირ სკოლაში, ხო?
ას შეიძლება გაკეთდეს როგორც ესეთი შესვლა საგამანათლებლო სახით, ეს უცუთა ისტორიის სწავლება, რაღაც საფთოს ჯულის ისტორიის, ბიბლიის სწავლება. ელემენტარულად უნდას ნუ იქნება სასულიერო პირი და ის ამ პრობლემებზეც გაესაურება. ნუ იქნება, საერთოდ ნუ იქნება ქრისტიანობაზე და იყოს ფსიქოლოგიური რაღაცა, მაგრამ ამ ზნეობრივ და მორალურ საკითხებზე ვიღაცამ უნდა ილაპარაკოს. აი შუაში შალჰამნაშულთან ქონდა შეხვედრა, ძალიან საინტერესო იყო რამე ერთი კვირის წინ დაახლოებით და იქ ძალიან საინტერესო რამე თქვა ბატონმა შალვამ, რომ არ არის სკოლა მხოლოდ სწავლა, სკოლა არის ასევე აღზრდა. და დღეს სკოლა გადაიქცა რაღაცა უბრალოდ აი ცოდნის ძალით ჩატენვის საშუალებად და მხოლოდ ცოდნით ადამიანი ვერ ჩამოყალიბდება როგორც პიროვნება. აი ამაზე მახსენდება ეს თანამედროვე ფსიქოლოგი არის დანიელ გოულმანი და მას აქვს ესეთი წიგნი ემოციური ინტელექტი. და აი დღეს ხო ჩვენ ყველა ვამბობთ რა აი IQ-ა მთავარი და ინტელექტუალური კოეფიციენტი და ის ამბობს ერთად აი დადასტურებული არის ეს მეცნიერული კვლევებით რომ ემოციონალური ინტელექტი ანუ ემპათია, ადამიანთან ურთიერთობა, აღზრდა, პატიოსნება და ამ შემდეგ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ინტელექტი და მოყავს მაგალითები რომ აი ნიჭიერი ადამიანები როგორ გახდნენ ლოთები, ნარკომანები, სხვადასხვა პრობლემები თქვა ოჯახში, მოძალადეები, მკვლელები და პირიქით ინტელექტუალურად დაბალი კოეფიციენტის მქონე ადამიანები, რომლებსაც კარგი აღზრდა ჰქონდათ, სკოლაში კარგად ეპყრობოდნენ, როგორ გახდნენ წარმატებული ადამიანები. ასე რომ ესეც ეხმიანება გარკვეული სახით ჩვენს პრობლემას. რა შეეხება აი სულიერ თანადგომას და ეკლესიის მხრიდან თანადგომას, საერთოდ ადამიანის ცხოვრების გზა არის მუდმივად დაცემისა და ადგომის გზა და ეს ბრძოლები მუდმივი არის, არ მთავრდება ვთქვათ, აი ადამიანმა გადაწყვიტა რომ დაანებოს თავი, დააღწიოს თავი ამ სენს, მაგრამ შეიძლება რაღაც მომენტში ისე თავიდან დაიწყოს. ანუ აქ რამდენად მნიშვნელოვანია სულიერი მოძღვრის თანადგომა და აი თქვენ ვთქვათ, აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რაღაც ზოგადი მაგალითი თუ შეგიძლიათ ამ კუთხით მოგვიყვანოთ, რომ როგორ დააღწია თავი ადამიანმა ამ სენს და ვთქვათ, აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ დროს სულიერი მოძღვრისგან თანადგომა. დიახ, აი ძალიან კარგი საკითხია და ალბათ ბევრ მოძღვარს აქვს გამოცდილება, მეც როგორც აღნიშნე სამწუხაროდ ვიზახი ნარკოდამოკიდებულების შემთხვევებიც, მაქვს მრევლის წევრებში მქონდა და ეხაც ნუ გარკვეულად არიან და ასევე აი ამ თამაშზე დამოკიდებულებიც და ისიც როგორ არის, აი ეს მართვა ძალიან რთულია ამ პროცესების და ერთადერთი აი რა ჩვენ შეგვიძლია ვაძლევთ პირველ რიგში იმ რჩევას, რომ ღმერთი მუდმივად იგრძნოს თავის თავში, ანუ არც ერთი წამი, აი ესეთ ადამიანების პრობლემა ძირითადად არის ის, რომ ისინი მარტოობას განიცდიან, აი როცა ეს ეგრეთ წოდებული ბლონკა ეწყებათ, ისინი თავს გძნობენ ძალიან მარტო, აი მიტოებულებად, აი სამყაროში ერთადერთ ადამიანად ჩვენ ვეუბნებით, რომ არ არის ესე, აი შენი დედიკოა, შენი მამიკოა, შენი და არის ძმა, შენი მეუღლე, შენი შვილები, აი ხო ხოლმე ესე დროს რომ მომწერე მესიჯი უცუდათ იქნება, ან დამირეკე. აი, სხვაჟოს მარტო ამაზეც არის, სხვა პრობლემებზეც არის ხოლმე, ზოგს დეპრესია, აი დამირეკე. და აი რო საუბროთ, აი ვეუბნები, ახლა შედი ოთახში, აი შენ პატარას მოეფერე. აი ეს არის სიხარული, ანუ და აი კი ეს თავიდან ეგრე მარტივი არ არის, მაგრამ ნენელა ეჩვევა. აი ჩანაცვლება არის ესეც გარკვეული, რომ აი შენ ამ ნეგატივს, ამ რაღაცა საშინელებას ანაცვლებ იმ ღირებულით, ანუ შენ ნამდვილად ხვდები რა არის ღირებული. ეს არის ფალსი, ეს არის სუროგატი ბედნიერების. ეს არ არის ნამდვილი ბედნიერება, აზარტული თამაშები და ნებისმიერი სხვა სიხარულის მომიჭებელი, ასე ვთქვათ, პრობლემა, ეგრეთ წოდებული. და აი ეს არის სიხარული და აი ნამდვილი სიხარულის პონაში დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ნუ რა თქმა უნდა პრაქტიკულ რჩევებს ვაძლევთ. პრაქტიკული რჩევა რა არის, რომ ჩამოშორდეს იმ წრეს. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. გარემო, აი ყოფილი ასე ვთქვათ, აი ადამიანებთანაც გქონდა ურთიერთობა ამ საკითხზე, ისინიც ამას ამბობენ, ჩემს ასე ვთქვათ, ჩემ გარშემო ვინც გაერთიანდა მრევლი, იმათაც ეს აზრი გქონდათ, რომ რაც არ უნდა თვითონ უნდოდეს, თუ იგივე წრეში ტრიალებს, აი გამორიცხულია რომ მან თავი დააღწიოს. გამორიცხული, იმიტომ ისინი ამით ცხოვრობენ. მათთვის ყოველი დღე თენდება და ყოველი ღამე, ყოველი დღე ღამდება აი ამაზე ფიქრით და აი ამაზე თქვათ, აი რა ერთგვარი ცხოვრებაა რა ეს და დიახ. ასეთ ადამიანებთან ცხოვრება ძალიან ძნელი იქნება. ბოდიში, კიდევ ერთი შეკითხვა. ისაუბრეთ მოზარდებზე და ვიცით ყველამ, რომ ძალიან მარტივია მოზარდებისთვის სიტყვაზე მშობლის პირადობით დარეგისტრირება და ისე ჩაბმა ონლაინ თამაშებში. რომ დავანებოთ თავის სამართალს და რაღაც კანონებს და აკრძალვებს, რაში ხედავთ გამოსავალს, როგორ შეგვიძლია კანონების მიღმა ჩვენ ვიმოქმედოთ ისე, რომ ეს სენი დავძლიოთ ბავშვებში და მოზარდებში? ალბათ უნდა ვიყოთ კარგი მშობლები პირველ რიგში. აი ეს არის. უნდა ვიყოთ 24 საათი ტელეფონში. რა თქმა უნდა, კი, აი ხშირად არის ხოლმე, როდესაც აი საუბარია, რომ
ჩემი შვილი არ მიჯერებს, აი თქვა დახსერებაზეც მოვიდან ამ საკითხზე და ისეც, აი არ მიჯერებს რა გავაკეთო და აი ვეკითხები, აი რაში არ გიჯერებს და აი დილით არ უნდა წიროზე წამოსვლა და თვითონ მოდის 11 საათზე წიროზე. ანუ თვითონაც არ უნდა გვიანდგება. ანუ დაუშვათ, აი არ უყარს მამაოჩვენოს თქმა. თვითონაც ეზარება ლოცვა. ანუ ხვდებით, ბავშვი არის სარკე შენის ქმედებების. ბავშვი შენი მითითება რომ ეს გააკეთე არ ესმის, იმიტომ რომ ის გიყურებს შენ. კარგი გაგებით, ეს კარგია. როდესაც შენ ამას არ აკეთებს, ბუნებრივია არც ის არ გააკეთებს და ხა როდესაც შენ ბავშვს ეუბნები რომ თქო დაუშვა ტელეფონი არა იყო და შენ როგორც თქვენ გვით დღედაგამე ტელეფონი გიჭირავს, ის ხო არ ხედავს შენი გრას აკეთებ. აი ნახეთ როგორ არის, ის რო არ ხედავს რას აკეთებ, მერე ვიღაცა ეტყვის რომ ის შენ რა გონიე ხა შენი მშობლების თანხმობა არ გეუბნები. ისინი თამაშობენ. და თვითონაც უკვე უჩნდება რომ ხა ეს თუ აკეთებს, ხა მე რა შტერი გამოყავა, არ მე უკვე დიდი ვარ და შემიძლია გავაკეთო, მაგრამ როდესაც აქ სიყვარული დამოკიდებულება, როდესაც რაღაც ზედმეტი აი შეხოდაშორის ჩემ ბავშვები ვინც ყავს, აი მოსწავლეები უცხოენებში ამზადებ, აი სულ აი ეგ პრობლემა გვაქვს ხოლმე ხშირად რა, რომ აი ზედმეტად არ უნდა ვეჩხუბოთ, იცით, აი ბავშვს რა ის გააკეთე, ის დაწერე, ისატო შეგეშალა, იმიტომ რომ ბავშვი იკეტება მე რა, აი ბავშვს შეცდომის უფლება უნდა კონდეს, ისევე როგორც დიდს. და აი ესეც არის გარკვეული ფაქტორი, ბავშვმა ჩვენდა მინდობა არ უნდა დაკარგოს. აი მე პირდაპირ აი ჩათვალეს, აი გულწრფელ რაღაცას გეუბნებით. აი ამას ძინათ იყო შემთხვევა, ჩემს შუათანას რაღაც ხმამაღლა უთხარი და მე თვითონ ისე მეუღლემაც მითხრა, რა რატო უთხარიო ხმამაღლა და მეც ისე გული დამწყდა, იმიტომ რომ აი ეს ერთი პატარა რაღაცაც კი მე უკვე ხდება აი უნდობლობის მიზეზი. და ის სწორედ იმ პირადობის მოპარვის და საფული და ფულის ამოღების და ასე შემდეგ, რაც ახლა ალბათ ყველას გულზე ძალიან მნიშვნელოვანი. აი მის იქით ოჯახმა ეს თუ არ ჩამოყალიბა, ხა სულ რო ჟანდარმერია დაუყენოთ იმ ოჯახს, ხო? აი ვერ უშველის ვერავინ რა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხისთვის, მამა გიორგი დაგვაოცეთ, სხვა შორის პანდემიამ შექმნა ძალიან მსუყენია დაგი აზარტული მოთამაშეებისთვის და ამაზე საუბარს ჩვენ უკვე ფსიქოლოგთან ერთად გავაგრძელებთ გადაცემის მეორე ნაწილში. შევახსენებ მაყურებელს, ჩვენ გადაცემის სტუმარი იყო სამხედრო მოძღვარი, საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი მღვდელი გიორგი ბერაძე.